ჩავატარეთ პირველი საქველმოქმედო აქცია, რომლითაც აქ ვეხმარებით 13 წლის ნიკოლოს, რომელსაც აქვს ზურგის ტვინის სიმსივნე. Უდიდესი მადლობა მინდა უთხრა ბატონ გია კაუთელიშვილს, რომელმაც დაგვითხო ტერიტორია და მოგცა საშუალება, რომ გაგვეკეთებინა ეს ივენთი. Ასევე დიდი მადლობა მინდა უთხრა თითოეულ მონაწილეს, რომელმაც გულისხმიერება გამოიჩინა და დაეხმარნენ პატარა ნიკოლოს და თითოეულ მაყურებელს. Მეც მივიღე ამ შეჯიბრში მონაწილეობა, ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან გახარებული ვარ და მინდა რომ ხშირად ჩატარდეს მსგავსი ივენთები, რომ უფრო მეტ ადამიანს დავეხმაროთ და უფრო მეტი გაჭირებულის გული გავახაროთ. Ყვავს ძალიან ბევრი მსურველი, ძალიან ბევრი მოყვარული. ბიჭები გამოვიდნენ, რავი, ყველაფერი გააკეთეს, მშვენიერი შოუ შედგა. დიდი მადლობა საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტს და თვით ლექტორს გია კაუთელიშვილს. დიდი მადლობა ორგანიზატორებს. საკმაოდ სანახაობრივი იყო და რა ვიცი, მოვედი გასართობად და ისე მოხდა, რომ გავედი პირველ ადგილზე. მე გამოვდიოდი Nissan Silvia-ით, ფინალში მომიწია ჯანგველაძესთან სიარული და პატარა სხვაობით მოუგე.